არის აქული ჭრის. კარგი ისა ნუშიკო. მე არ ვიკო ბანაშიკო. აი შენ კაროლი. არ ეს აწვის და ექვსიანი კაროლს აწვის, რატომ ატყუებს? როგორ არის ჭრის? აგური და ნუშიკო. აი ესე. ხო, აი ესე კარო. აუ, ცურცლებო, როგორ ახარ? კარგად. მე კიდე ერთხელ ვაკოცებ. მაშინ შენ ვაკოცე. ჩემი ჩეკმები სად არის? მომე, ჩემი სულ. აგარიში. მე ერთი მომიგე. მე ერთი მომიგე. იგებ? არა, მე ერთი მომიგე. ამდენ რამდენია? არა, ორი მომიგე. სადაც დაძე იქ არის. მე ორი მომიგე. ჭირდება რა მოძებნა. მომე, ჩემი დარიგება. აი ესა ჩეკმები რა თქინდა, სად მიტიხარ? სუხუმი გორედ ლუბვი მორია. აი რა ნუ დაიწყებ ხო, მთელი ბავშვობა იქა გქოს გატარებული. წავალ მოძებნი და ჩამოვალ. იქნება რა უჭირთ? აი ხო გეუნებოდი, წავა მეთქი, შემწირა გეკონა. ა როგორ არა, ძალიანაც მეკონა. არ ვიცი. ხო ვიცი, კარგად უნდა მოიცი. ბარიკას უნდა დაუჯეროთ. კი. დაუჯერებ? კი. შენ? მეც. ხო, და თქვენი მეძე ვარ, სახს თქვენ გიტოვით. კაი რა. ვინ არ დასულ? რაც მოგეხმარებით, ჩანთოს ჩაგილვაგე. Yeah.
Ჩეიშვილი, კოჟუხოვი, დადრანი, ნაცულიშვილი, მურადოვი, გამჯაშვილი, თითბერიძე, ამაშუკელი, ჩარგეიშვილი, ფარჯანაძე, ციკლაური, ზალდასტანიშვილი, ტაბატაძე, ასილოვი, ბოჭორიძე, კობელაშვილი, გიორგობიანი, ოძელაშვილი, ჭედლიშვილი, გველესიანი, ობგაიძე, ქუმსიაშვილი, გაბუნია, ამირეჯიბი, ამაღლობელი თედიაშვილი, მიშველაძე, შონია, თარხნიშვილი, გოგრიჭიანი, ჩხარტიშვილი, ადამია, შარტავა, გაბისკირია, ყარყარაშვილი, აფაქიძე. კარგი რა, ამაღლა მომისმინე სენე. ოღონდ არა, არა მერტავი რა. მომისმინე, მანდა უშკები შეიძლება. განარულში არ გეკვლა. მოიცა, რამე გობრობა ამერ არის. როცა შემახტებიან ეს მანდა უშკები, მე თვითონ შემიკრიჭა. ვალიანტი არ არის, უნდა შე. შენი პრინციპები თანდო, ჩემი პრინციპები არა, მაგრამ პრინციპები რასუაშია, კაცი ხარ თუ ბუჩი გამაგებია. ჩვენ ესეთი მარ კორესპონდენტი, კორესპონდენტი. კორესპონდენტი კი არა, გამოყლეებული ხარ, შეიძლება გაიგრიტე. ამხელა კაცი ხარ თუ მეორე გამაგებია. ბიჭო, ავტომატის ქვეშ გაფარსეთ, ე? ვა, გიოჭა, ეცყარ გა იმას გამანები თათარი გიხოცები და რა გიდაავა იქით მივდიოდი და სახსრ მივაგენდა ორი გზის იქით გულისკენ ბიჭო მადლობ ე ბიჭო როგორ დაგვეთეს ეს რატო გაუშო ვან ბექი გულად ხანდა სტარი ქუჩის გამა ედა ბილანდა ხელაგი ბიარ აი შენ ბალანი თუ მიგეჭა ულაგე ხდება უძამ ოდიში დოულები საფრთხე აქარ ფორტაში ოსტასანდაში გასაძე ბუდგაი იხეთეთ შილბა ხალი აღიჭი არა ო გასაგებ ჩასხედეთ გაიგეთ მაგრამ ჩვენი იგელოდები ჩვენ ადგილზე კარგი აბა უდაჩნაა მოე ეჩერკო მოვიდემს ეს დაიბო დავახარ ნატულია ერთი 3 წელი უნდა ხილი და რაცი მე არ ჩერდება მაგ რა რამოდენი მეცად ო ნახე რა ვაჟა შენ გააკ იო ძაკა ხარ ძაბა არ მოგძიმე ბიჭო ხილა ციენე ბიჭო აბა ხედა ხილა არ გაგიტანო ამასაცა ჩვენ მეგონი ავტობუსი შეგტენეს მოდი აქ ბიჭო ბატონ წევე რა წევე აბა ბიჭო ავტობუსი ბობა აბა ხე წავედი აი ახალი დაში გეკრეჩო კიდე ორივე გაზეთი მოვა დაში გეკრეჩო ასე არა ესენი არ მოდიან დანარჩენები აქ დაგველოდებით რა ჩვენ წავალ ზნივით აი და რავჩებით ადგილზე მანქანას გამოუშვებთ აქ ჩამოვა რა და ჩვენ გამოყვები წავით ეგერის დაფში რა ავტობუსთან ერთად ავტო დამელოდე რა თმურად გაზო თუია სანდვი რე არ ვიცი დაჩერნებით ხოდა ვის მოაგე მაინტერესებს
Semen, mai takasetebi ra. Qelaperi datanulia mzatan. Shen ekneba loga kasetebi. Tavedi, tavedi, shenaka kavit utmosa ra. Ай, гер мишастан дагвелуде манканаше. Качеки ра. Арги. Гамоицი ბიჭო აქ სათრე. ჩვენები დანიო
რა არის? დავებო, ნახეს. გოლიათი გონი გავიდნენ. გოლი. რა არის? აი საშენოა გაგრას. მაგდას მოწყობილი. ერთსა ზანზაი, აი ერთი ზანზაი. აი მაიტა. აბრაში დავრიდე. აი გაგა. ერპეგათი იყო ეს? ხო. აი ძიმე ნაფერო. დავა აი. განდონები იყო ზავზე რა თქმა უნდა. აა მოიხმარე ახლა. ეგა სამა გიგა. ესე არის ხუჭები. ეგრა. ა? ქერნის დავრიდე. ეგა ზევიტყია. სავსე. მე მივეციქეთოს ბინდი. ო ახლა ახალი დაჭილები მოიყვანეს, ბევრი სჭირდება. მე ვინტებს არ შეკავ, რას მითხრის ის გადმოვეცი. ასევე თქვენ მაშინ მეც. ოდიში ქირურგიული გაყოფილება სად არის? მეორე სართულზე, მადლობს. ერთი მანქანა შტაბში მიდის და მერე მოგვაკითხებს. მალე. ზევით იქნება ახლა. ნახოთ რა ეხა. არა სართული მეორეა, ვიცი. სად არიან ეს? ქალბატონო, კაკუშა და რომელი პალატაა? მეცხრე პალატაში. მეცხრე რომელი? მეცხრეო, მეცხრე. ამათ არაწელი. რა ით არის, რა გავიგე? რომელი პალატა? ხოდა ამ გოგონია რა. ვაჟი, კრავა ხარ ძმაო, კრავა. არა, სად მოხვდა ბიჭო? ვაჟი, კრავა. აი აქ მოხვდა გოგა და აი აქეთ გამოვიდა რა. შენ მაგარ მტკივნეულია რა ვაჟი? არა, ტკივილი ვერ ვიგძენი, არა ერთი ხუთი წუთი ფეხები მომწვა. მეტი არაფერი. მაგარი კისმათ. ვახო მოკლეს ბიჭო, იცი? აბა. მაგის კვლელი მერე ჩვენ დავბრიდით ეგ პოზი. ეხლა გდია მორგში. ამრიდეთ. აბსურს რა ბიჭი მოკლა მაგახო მამა, რა? ხო. მორგა ნახე ბიჭი. პოზი. იგიყავე ახთოშ რა. შეიძლება ციგარა ზაზო. თალცინო მომიკლეს და. ჰა? ძალიან რო იცოდით. იზასადე ვისკჩილი. ხედრიანელი იყო რა ეგო? ხო, გოგა თამაგარი მე ვარ. დავაგდეთ რა. ვიწრობილიქს რო შეუყევით, აიქ დააყარეს რა, ვახო რო დაბრიდეს და მე ჩვენს დავხოცეთ რა. ჩიჩნები არიან, ო ზაზა? გენიარა. აბა რა უნდა და თაკ რო მოეთრეოდე. მეც მართალი არა. რაც უნდა და ტიშნეა. წავედით ზაზა, რა ნემ. ო, წავედით. წავედით მოდა ეხეშოთ ეხა. ეს უბედური კი მოგვიკლეს და. აბა ბიჭო. იცემოს. კაი არა. გამოქვევოთ, უფრო მყარად იქნება. ბუჩქა. ელა, ელა, დავამართვი რა, მე ვეშევა. აი, აი. მოდი, მოდი. აჰა. გამოდი. დავაი ვაჟი, კაცო. კარგად იმო. ელო, თავს გაუფრთხე. კარგად. ელო, აბაეთ. ბაჭო, მოდი ამ თაზ მიშმინე. სამასკაში მუდამტო, შენი იმედი მო. შენ მაგის დადი მოგეხდება, იგორი. არ უჩეს ასე 4-5 გრამა ბეთ ყველა ბეთ ახავა. უსწრებ. ეს ხებე კიდე შენ კონდეს ჩემგან სახსოვრე. ვა, დიდი მადლობა. ხო იცი, თქვი არ ადგილას ორჯერ არ ხვდება. თოფს მიხედე. აბუჰი. ერთ მაგიშველოც უყოლას, შვიდობით. მოკლე გზიცა. ვაჟი ალბათ მალე არ გიყვა რა. ალბათ. ვაჟიკას მიხედავ მოს. ეგოთ გამაგინდები არა? აჰა, საღო, საღო ბიჭო. აი, ზრაკა. ე. ე. ირა. მალუთ. გაჩერი. გარები გააღერთე. დაზმე, მინა. მაინც არ დამიჯერე რა, შეკაზიულო შენ, ჰა? ვა, პიდერასტეთე. დრასტი, ა თუ. Здравствуйте.
რას მე პაჭი ბუჩები ბიჭო აგ რა გინდა ვერ გა ჩაოდი ამ თვითონებს შემოყვე რა მე ხო გითხარ რა გარ შემოყვიდე მეთქი რაგაცი ყველანი აქ წავხედი და ამავე დუბაიში ხوار წავიდოთ ლუსტრების ამ დაგადე ფემოტობად მაგ ბაშკაში სახში რა უთხარ სახადავად მივდნე ვარ მეთქი ახალქალაქი აბა გულს ხوار გაუღეთქავდი და აი რა ნუ მეტრა დავაი ავტობუსში დავაი გამარჯობა. ნაჯე ბიჭო. სნეიპას ვალილზე ხუდო, ჩემი კუზენია. ტარას. ვა, აკ რამე არუჟეიკაში საამის. აა. ნოშნი. გეუნები გრანატა მეოდი რა გოგა რა. აკ რა. გრანატა მეოდი გენ და ბიჭო. რა გრანატა მეოდი ბიჭო, ბავშვობაში ვი აკატიდან სროლა ვერ ვასწავლე, ჩემი სათრევი იქნება, ვიცი რა ბლად რა. მაიცა რა. რა მაის შენ არი ყავი ქორეოგრაფიული და როგორ გამოგაცხადე. რა ქორეოგრაფიული? ეს რა თქვა? გერმედი წინდა ყურე რა ბლად. აბა. ო. აბა. ვიცი რა. ვიღე. და იქნებ კამერა ამისთვის მიგვეცა, მაგრამ ინენ ვა კამერას გაქცე პროჩი გაიგე ბიჭო. მართლა. აი რა. გაშალე. ვიდე რა? გაშალე. აა, გაშალე. მიდი გაიარე. გაჩერე, გაჩერე. აი და რა უნდა გაიარო, ბიჭო, ამას არ გაჩერე. გამომარჯე. რა გამომდა? ძივიათკა, ძივიათკა. გამახარ ძმებო. ვარ, დაროვა ბრატოა. ჩვენი. არაშენ, დავაი, დავაი. დავაი, დავაი, დავაი. აი გრია რა, დგას ავას. აი. აა, ერაი რა ნუ შეკრე. ბატონო, ლიმონის მოხს. აი რა თოჯან რა დამიწოვე რა ერთ ნაპასი აღარ დაბარტყუილდი ამსო ოპა პოლიმეც ნახავ რა აი ხარ ტალღას ამაც ნახე ოღონდ ხილად იყავ პირში აქ ბიჭო გასმენ იმსახურებს რომელს მოიწი არგისია რა თამაზი ო გამო რა გავცულოთ ყვასტო რა გავთურათ ოღონდ პაპისეთ რა ბაჩო ერთმას ინსტრუქტაჟი ჩაუტარე რა თუ ძმა გიორგას არა ოო მიდი რა ბაჩები რა თორე ყოველთი პატონსტენი მონადირეა რა არ დავხვდი თამაზი წამო რა გიოჯან ეს არის კალაშნიკოვი ჩემო რა ვაიცა რა ჩემო რა ო მაიცა მე მიდი და მოვდივა კუროსტის დაჭი და პირდაპირ ზვისკენ რა აკეთ თუ ჩვენები ვართ რა აი და მომაწონე ეს დახელა ვინა ისა დაურებოდი ხუდოშნიკია მეთქი რატო მარსკოვი ფლორა წაინტერესებს მე ო მარსკოვი ფლორა ვა ბაჭო რა ღირ ასის რუს შენ აგეთ ნახე ვასა საუ ჩაძირა თვილ ქვეყნებში დაუბერეს ტოლიებია ე მე ვარ დაბრუნდები ანუ კან თუში დავადახდათ გურგი ნახია. ნახ? მე რა. არ უფრო შენი ამბავი აინტერესებდა. შენ რა უთხარი? რა უნდა მეთქვა მომს მეთქი. დალკოვი კაცი ხარ, შენ ერბიძე შვილი ერთი ორი მინდა კიდე რა. ათუში. აა. სროლა მასწავლე რა. გასწავლე. ბაჭო. ო. მოდი აბა. არ, დავა იმკინა. რომელს? აი, რეპირზე რო არ. იქ ორია. აი, წინას რა. მომასაც გინდა რა. ო, რავი, მერე რო არის ლაპარაკი. არა, აი, წინა რო არის, ჯვარებით რო არის რა. хорошо. ოხელა. რა ზე ლაპარაკობ, დამიჭირე.
თუ გარტო მედალს გაძლევს რომელს მაიცა მაიცა აშენ პერიოდი წარმოი არა სუჩაინი სუჩაინი დავა ერთის და ნახე გაძლევ რა ნახე რა არა კუჩინის ნახე თამაზი კა ბატონო თამაზი გადასიტყვის ეპოქის სამი კარლი მყავდა შენ ქუჩინაში ორი რესტორანში მოხსენე ერთის ფოეში мама ჩემი მოვტეხე და დავაი ბორდელიერო არა მე თქვენთვის მაგა და თუ არ გინა დიჯეკით ეგრე გაყინულები გააგზელეთ მო მიდი მიდი გააგზელეთ ხოდა მე სამეს რომ გადავყდო კაკროს დააკაკუნეს თო მეთქი мама ჩემია და ეგრე ტიტულები გადავყავრე სამივე ბალკონზე ეხლა მორჯერ ანუ შეუბერე რა მიჯო ზოთა სამაცი უზირი მაგ დარჩენილი ხო არ ჩაგვერწყა ჰა ეს რას გვეყოფა აბა არა არა ეს არ გვეყოფა მე წავალერთი მესნი ბაბოვიც კარბი წყიდეს ხოდა ცოტა ზაკუსონსაც გამოვაყოლებ გარამოდი რა ო მალე მოვალ ავტომატს მიმიხედე მილჰაუზენი არა ეს ჩემისა არ გაგუმე რა თქოლები ეგეთ რამე არ გამიგონია ზო გაუმარჯოს. მოკლედ ბიჭებო, აის ბორცვია გასასინჯი. ჩვენი артиლერია უნდა დავაყენოთ იქა, გაიგეთ? ხო და ეხლა ნახეთ, გაივლის თუ არა ტექნიკა. ეხლა გამოსილი ბიჭები არიან საჭიროდან. აი, ვისაც გეტყვით არა? აჰა. ისინი წახვალთ რაზეთკაზე. აი, შენა? შენა? და შენა? შენა რა? და შენა? აჰა. ისე ცოტა ცოტა ფრთხილად იყავით, დანეგმულია მთელი გზა ცოტა იცოდეთ. ხო, გამადირი მიხაზე იქნება. მოკლედ ამ დაანგრეული ხეით გადახოს რა. მე პირველი წავალ. ძერი ლაშა გამომყვება. მესამე შენ იქნები გი. შენ წესთან დაგველოდები. ჩვენ მალე დაბრუნდები. წავედი. ჩვენო დარდალიოთ. ე, სიენენ, წამოერთი ჩავგარტო ჩვენ. ამედი ხო. რაზვეთკაზე. ჩვენები რომ მოვლენ უთხარი დაკდაბულობა. Такие. Чего надо? Закурить найдется? Кузины? Угу. Там еще стоите? Да. У магазина кирпичный дом был. Стоит сейчас, если знаете. Угу. Вот это убери. Устали люди воевать. Возьми. Еще пару месяцев перешмаляем друг да. друга. В деревнях мужиков не останется. Хорошие ребята погибают. Ури. Возьми. Как вы мучаетесь? Войну кончать надо. Весна пришла. Подтверждает. Слушай, я в Лабрестина потерял.
Два недели назад. Вот у меня фото есть. И посмотри. А. Может, видел? Посмотри. Не, братуха, не видел. Найдется. Ты сам откуда? Из Тбилиси. По происхождению из Гудауты. Из Гудауты? А как фамилия? Апакидзе. М? А что? Он тоже Апакидзе. Труа, заводит. Так не ходите, там мины. Спасибо, брат. Двинулись, короче. Абахи. Давай. Апакидзе. Как зовут? Георгий. Давно воюешь? Нет. Играю ли там звонил Гикети? Чеченская. Нравится? Ари, да. Возьми на память. Пригодится. Что в Леби соцхали клапс? Там клапс. Мара, куди дриги, ты еще рад Фили, а? Твили, не бы мара, если чем он тель ⁇ м, то я хуй. Заведи, моведи, аравина гарари. Чем я автоматы цаугрият? И цаугрият. Меравицы без цаугрият. А вы рейцы? Чем я автоматы творится? А грай сакете. Санзреват, а? А грай фаутуш. Чего агару на исалот, блядь? Халк с утра будет мясорубка шоу шепти. Ёб вашу мать. Эха, ну иди не бей. Молчи, козёл. Вигац командир ему выйдет разведка шига ушла. Шени автоматы с Георгом цайго. Рату цайго? Цайго. Цайго кай. Арконда, да, браунда. Мы все это слим. А, Кюш, все нормально. Кюш, все нормально. Вау, Гио, это страшно, я погаху, да. Сад заходит, магис де даватили, то. Чем Еще раз, я вас дресс вырахал, хоть еще на торт. Рахчи, видишь? Рахчи, видишь? Рахчи, видишь? Рахчи, видишь? Рахчи, видишь? Рахчи, видишь? Висени их меня, да? Эх, ладно, хорошо, да, сказали, Георгий с бабуа, сказали, то нахер нам хела перелет, я
მოიყვანა ესენი? ვინ მოიყვანა ესენი აქ? არ ვიცი, მე დარაჯო. ვინ მოიყვანა ესენი აქ? თქვენ გეკითხებით მე. ბარღობიდან აკასხედა. კაკვაშო. ავაშო. ვაშო გამბა. ქალები დაგვახედრეს. ვიტო შევეტეს ერევნში. ჰა? შენ ქართველი ვიცით, ქართველები ყავთ ნათესავები. სუსო. სიცული არ არის ბიჭო, რასაკეთებ ფერმავ. რა ხნ შეიძლება და მაგას ფრენდა შეიძლება ყველ შენ გვესენ და ხნ ხამ. ჩვენი ძმები და შვილები ვისესვრიან, არისვრიან? ჰა? ისინი ჩვენ გვესვრიან. ჩვენი მოთო ესე. გებაზა. ომია რა ეგრევე. გიორგა. ხო. გაიყვანე რა ერთი. ზურიკო. ხო. შენ ეს კალები წამოიყვანე და მიიყვანე სახში. აი ძმჩი. ვინ იცი სამათი სახლი? მე ვიცი. დედაგაცი. ატას ბიჭო. Ugoč. Ugoč. Sinos bicho. Ara to ram sinose. Prosto shematsia ra.
დედავადირე, ვერ მოასარიდო. რა ვერ მოასარიდო? ოცნების შეფიქრება. რა ოცნება? აი საში ვარსკვლავი რო ვარდება, ოცნება უნდა ჩაიფიქრო რა. როდეს არ მომისწრია რა. პარაშუტი სადიდგნენ აბაგია? აგერ სახლის წინ იდგნენ და ლაპარაკობდნენ. აი, წამოდულა დავინახე თუ. სად არიან აბა შენი ახასე? ხوار მოგეჩვენა. არა ბიჭო, რა მომეჩვენა, ნამდვილად იდგნენ მეთქი რა. აბა საწავიდნენ ეგ ჩემისები. წამო რა იქით ნახოთ. წამო. ჯოა იგე წამო რომეო Давай! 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 Давай!
Добьем кабли, давайте крысы! Возьми автомат! Тамар, Агалу! Агалу! Токи, танцы спускай! Прочитать все подвалы! Все сараи, все дома! Пленных не брать! Витю, глянь, ну, пожрать есть что? Нихера. А можно сказать, что да их что, касается, ну, как будто. Как ты гадар, че не надо? Че не углад? Ukan gogacha da aliko moqobudne chven. Ko? Mere satsavit. Ar vitsi, avazaro idgas. Andaineb shevar, ne? Ikro mivedit mashin da uqarqi ra. Ra avazait. Ramandari ra visi sakhli, bicho. Aba ra itsi Murat to aegari ra. Shen apkhaskeps uqotkhode visi masik dzinavs, ik kiskimaros. Ekha magito aro kapkanchi vart, magis dedavati.
თხილად. ამაზე ვაფშე შენ აზე ხარსადით გატო. ეგრეა რა ზმაურა. ოქმუც ცეცხში მოგვაყოლეს. წინის მონსტრი გამოუშვეს ხუთა რომ მოგვაყარა. ზენით გაიყო რა. შენ რო წაფურთხიელდი, მეთქი მოგარდეს თო. მომარტყეს არა. გული გამიშკნა, მაგრამ შემეშინ. ეგ აღარა თქონდა მას. ავაზა სეზუსთან რომ გამოირბინეთ, დიპლომატ გვამები იყარა. აუ ეს რა იყო ბიჭო? აუ ჩემი ეს რა იცი? ო გიო, მაგაზე მოსჭი ახლა აკავრობა ამისახეთია. წყალი გაახ. ანუ ამას დავალევინებ, მაწყურებელი იქნება. დაიცე ბაჩო. წყალი არ შეიძლება, ლიმონი მაქვს, ეს ჯუბია. დამიჯერე. ლიმონი პრიჩობ და. და ოპერაციებს წყალს არ ასმევენ, ლიმონი თუ კლავე წყურველს. შტიკნოჟი მაიტა. აх, ბლენ რამს შეიძლება. აჰა. მომართვი. აჰა, თუ ჩემზე დაათო. მოიტა გავასინჩე. გაუსწორდება. ევას ხო იცი? აჰა. ეს რა არის? ეგ მაიტა, ეს გამოგვადგება. აჰა, შეინახე. ეს პოსტები როგორ მოგიხსნეს ჩუმად ბიჭო? ისე შემოვიდნენ, ვერც გავიგეთ. ტექნიკა უბრახუნებდა, მაგრამ ვიშუსტრეს. ნო. ასიანი დაგბრიდავდნენ, ყველას დაგხოცავდნენ. აბა ბიჭო, მადლობა ღმერთს რომ ეს სოფელი ვიცოდეთ. გული კი ნაღამ გამისკეთეთ. ეგი ორა ბიჭები დაგვეხოცე სამათიდეთ. რა იყო და რო გამოვარდი, შუგვამები ვიყარა. მუხლიც იქ მივარტყი. რა მიარტყი? მე მუხლი მივარტყი, მაგრამ ტკიოდო. ბიო, რა დროს მუხლია თავი რო შეხჭა მადლობა თქვი. უცოზე ხელი არ მოკიდო ბიჭო. ავში სურათი ახაზე ხარ. აუ მაჩვენი რა. ეტყობა შვილი არის მაგის. პატარა ყოფილა. აგვარი არის ნადირე შვილი, ნოდარი. ორი შვილი ყოლია თო. ახი საცხოვრის აუ მაჩვენი ახი. თბილისელია ბია. გაუბნელია. შეიძლება უბნელი ხარ. ოქროს უბნელი. აა, რა უნდა ყოფილი ხარ, აი? შენ? ატმინდელ. ალექსანდროვის ფახერი. შენ ბარია იციგი? ბარი? ხა. ალდა ეგარი ძმო. აუ, ხა თბილისში წარმოიდგინე. ჰა? ჩეში ნაშები გამოდია. ახლა ბიჭები, ელეკო, ბადურინო, იცი რა თხოხებენ. შენ გულანკა არ იცი რა. როგორ არ ვიციო? აი მე რო გათხოხებ შენ ეგეთი არ იცი. არ ყოფილვარ ჩვენ ერთად. თავარია, არავინ გამოვაკლდეთ. შენ როგორ გონია? მოვა ეგრო. მოვა გიოჯან, მოვა, ჩვენ მოვიყვანთ. ჩვენი მოსაყვანია და იმით დედას მოუტყნა. სხვა რა გზა გვაქვს? შენ როგორ ფიქრობ ბაჭო? ას ხიება. გავალთ. გავალთ, გიო, გავალთ. აბა, აქ ვარ დაუბერდები, დაუბერდები. მაგარი დარწმუნებული ხარ, აი. აი, დარწმუნებული ხარ, ძმაო. მამა. დიდი ხანი ხმა არ მოუვიდა. არ გეძინება? ჰა? გეძინება თუ არა? არა ბიჭო, ახლა დამაძინებს და. მაშინ მე მაგრად დავეღალე, ცოტას დავწვევი. აშენ ეს საათი და 2 საათი გამაღაც. ავტომატიკა მომართი და ახლა დაიდე ოღონდ, არ ჩაგედინეს. აგზილი არ გინდა თუ? ამას გადავდე, მე მომეყიდენი, მოდი. ხო.
სიციე შენერე ნახე ცოტა ხანში. ვა, დაღონ დატო. ამდენი ხანი. რატო არ გამაყვეს? რა დროა ახლა? ნამაზის დრო არის. Аллах акбар. წავედი ახლა მე ჩვენ მუსულმანებს გადავხედა. ხო არ მოიწნეს. სამედი ხარ. ხო არ ჩავებს ალბათ. და ხო არ წამო. არა, დანამომეც. გამატარეშენა. მოვა. ბაჩო, აი გიოჯა. შენმა თულფამ რა გამომატანა შენთან? აა, გასულა მაგა. სადემ? სამნამენა. პლაზდე. აი გიოჯა. წელი ნაშები იქარია. ჩაიწი. მაგრები. არა პრონეჟილეტები აცრიათ ესეთი. სწორ ჩავხადოთ, მაგრამ უნდა ვიჩარჩოთ. იოჯა. ოდი რა წაუძინ. დამიჯერ ეს ასოფებს. ციგარი, საღობა. მოდი ბრატ, მოდი. ხდება და ბიჭების გვამები ქუჩაში ყვია ისევ გაშავდნენ ბიჭო. ის შენი კახბას დილიდან აღტრიალებს რო იცოდე. კახბარა შუაში. აქ ომიათ მო, ომი. ბლედ. რა შუაშია. რა დროს ნაშებთან მარიაჟი. აი შენი ნაშოჩკები, აი. რამაყვირებს და გუშინის ორი ნაბოზარი რო არ გაგოშვა ეს არ მოხდებოდა. აი ამაშია საქმე, ბრატ. კარგი, დაბაჩო. ამ ხელოვნში ორი კაცი რას ხვითოს თუ ზმახარ. ო. ხერთი ამის პატრონი მომცე ახლა აქ. აქ? აუ აქ. აი ამის პატრონი რა ქალია? ამის პატრონი. ძველი ძვირები. მაღალი ფეხები. ცისფერი თვალები. მაიცა კაცი. ამის პატრონი? მაიცა. მეორე ფეხს მოვიყვან. აღალი ფეხები თავის აღალი მკერდით. აი. მეტა? Please, madam. მე? ბავო? გაგვატარე გიოჯა. სად მიდიხარ? სად მიდივარ?
ვიცი მე მარტო მტოვებს რა. მარტო რაზე მტოვებს? აჰა შენი ქალი და ყველა თავის ბოზმამიდას მოუაროს. წამობზანდით. თვილოთ იყავი რა თუ ძახა. ჩერეშურ მაგარებში დაბა ბლამათ არიან გავალთ ამის მინე ჩვენებით ვარ შემობრუნდნენ მიდი რა დაუშტილეთ მურად მიდი და დაუშტილე ნიშა ყარ ჯოჯურად ბიჭო გესმის? მოდა მოდა მოკვდა ბიჭო ბიჭო მოკვდა ხო და დავასაფლავოთ. ხო. მომედან. რა სუსტი ბაჩო მოკდა
Gauri, vai, usus khrai. Yavaş, yavaş. Skopçay da martala, skoparol fazlar arıp, sva sulpsa. Vay, vara, irlasın, vada, tıkı, vırlasın, vada, tıkı. Sümnevay, vada, tıkı, vara. Kovamıps kripamı da makan evde yalagı ben. Et kolay gelsin fırlatın yapat. Kama kilderti. Зачем все это дерьмо собрали? На обмен везем. Подожди, сапоги сниму, вора. Эй, увяхи. Эх, вора, узрешь там кто? Ухи! Не хорожусь, вора. Эн сам артку колом са. Ой, жизнь, не из сна почти, чтоб нас хайлава на ханатлык язад, зык яйвой. Рабал не, вора, дзурды хома. Эй, апшима! Карасы го! Айна варин, аванна! Айнан, кагаши, бза! Шэни чэшн рукуды, садар. Утхэши дэвс. Разэ фикруб. Амот халт. Хато? Оди моди руге убнэви. Йо, эхла момис мине. Ակոլա սերտնայիրի փորմա ացույ է, մե չեչնուրկուս դավի խուրա, կրետ բլոմա չի խուտեպի են, ատեխիլի ռուսուրդ, պրիվետ, պրիվետ, թավարիա արդ դամանդրաշտի, խորգեշինի է, իսի մեշին է, դո, կոյամս մանքանազը շի Гиуш, тхилат. Усулат. Закурить есть? Закурить, говорю. Есть. Печки есть? Что? Печки. Нету. Говори, вай, у нас будет за. Ванговый, а будет за или пишет? Я в нас за, что их. А, сапун, гесу, хуй. Сахар, полома. Сау. Чагушус. А чагушус? Чагушус метк. Иди, да. Эмне намашин. Այսիս գզա, չվերդիտի թունագամ ոսուլի խարջտագվողում իսկրի, իսուբ է դուրիր որ գադակուրատա։ Արա մեմ գոնիշ լաղբամության ջիգի տեպի գորով դեպի են, ռոյիցատ է։ Նա գավուզուրը թրա։ Կավուզուրը պիտավար ասվիս
წამოწმოს მოგდაკეთა რა. ომის მინე, აქ პიკეტია, ზოლით გასვლის შანსი არ არის. ბანკანა თუ გიშველის. სხვა მეგონი არაფერი. სლაგბაუმთან მაგრაც მონავენ. აგათი მანქანა რო წამოვა, უნდა შევახტეთ და ტრუბებში ავერიოთ. თუ გავძვერით, გავძვერით. თუ არა და ორი ავტომატი გვაქვს. ესე იგი. აი გამოშთვიდა. მოემზადე. წავედით. წყნარად. ხარლი ხარჯმო. არა ბიჭო, 6:00-დან გელაპარაკები. 6:00-ზე კი არა, 3 დღეა გეძებ, მთელი რო ჩამჭირე გადავატრია. თქვი მაგვითხრა რეანიმაცია აფახიძე კლებო. ვინ აფახიძე კლებო? აა ვიცი, აფხაზია რაღაც მაგით. ბაჭო, როგორ ახართ, მაო რა? რავი, რა ბექი, დაანგრეული ნახე როგორიტო. ი კამბავი ვინ აფახიძე კინოს გადაიღებდა კაცსაც. არ ვიცი, აფხაზია რაღაცა. აკეთებ ფეხის საკუთარ მინაზე ალბეთ პიტიკიდან გამომდინარე. რა ვიცი, მორგში ჩავვანი ესე. მორგი შედარ. არ ვიცი, მო არ ვიცი. ამა ჟამოვიდა. გასროვოთ, მორგი შედარი შეკ. აი იქით. Шавна Бада и группа специального назначения. Девятый.
Для осуществления режима военного положения в приграничных районах выделим БТР в полном комплекте. Руководство операции поручено мне, капитан Рушин. Заместителем назначен майор Кутубидзе. Выход 14.00. Задача ясна? Выполняйте. Приказа добровольцам на берег не сходить. А куда ему на берег? Ясно? Стрелять, что ли? Раунд амас на берег. Раунд амас. Раунд амас. Раунд амас. Раунд амас. Так, слушай мою команду. Вы сажаемся тремя группами. Пичу, еще не ошау на баделера. Хари. Бери, бери, реши. Бери, бери. Морская пехота обеспечивает боеприпасами высадившиеся группы. Близко подошли, блядь. Высадки готовятся. Приготовились! Девятка, вперед! Yeah!
ლუკა! აიმერია! გიორგია ბიჭო! ბეკუს გოგერო ბიჭო! ჰა, ბეკუს, რა გიჩი ბიჭო? არა, გამო, გამო. ჰა, ბიჭო, გამო, გამო. რა გიჩი, რა გიჩი, რა ბიჭო? ჰა, ბეკუს. ზადე, ჩატო, ბეკში. არაფერი აქვს, ჩატო. დაანება მე თავი. დაანება კარგი. ბოჩო. აი ვერ დაბოჩო. იო. ძმებო. იეს. ვიცი ყველანი მაგარი დაღლილები ვართ. მარა სოფელს ასე ვერ დავტოვებთ. ბაჩოსკა უნდა გავაკეთოთ. დავით. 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 მე დავედე. ბოში. ლაშა ლაშა ფტყილა ჩედი არავინ იყოს რა მგონი ამ სახლში ვიღაცა იყოს და ჩენ აინც მიუშვი რა ტყუები გენანება ელაი არეთ მე დაგეწევით შევალეთ ალი, შენ ამ სახლში იდი. გიორგა, დავით, თქვენი სახლი ნახეთ. ტყილად. ეს ოთახი ნახე.
Лаша! Ака моди, сакши, ака! Чо е тоа, магре гарбудрен, ај? Ама на лита ото оди. Која мухтај ра, ра? Хо. Сад мухтај ти мачо не ба? Ај, ака. Броне жилич. Магари беди хорнијец, мао. Е, ме ар мухтај. Сицоцхлис хазы мокс. Габор? Сицоцхлис хазы мокс, крзели. Ромали сицоцхлис хазы? Ай. Хелис гулзе и китхеба. Саад? Ай, гуре. Ай, а китхеба маджаст. Эц мак? Ту гуэла сэр. Ромали аба? Ай, тит тит срам улис. Тоа е гетира од себе гани интересиб се. О, а ушо би? Нега се. Ебешен. Ебешен е чадо хари. О, а? Рато и хо. Интересиб ти да види. Еби а гера ти хигарга тама зинара. Тај гале. Магра. А сам буди? Арпс. Ше не го тахши го ласкам ебешен, а се брахун. Амонали дарче ти гребс пломат. Амонали. Вак, ай хата итрит, ай гио. Виджо, бачу варе ми сахели, а? Аму сакуани, ира, миди, ра, смурот. Арги, ра, магари дангре ули варе. Эгэ ти ра, дангре ули хар, миди, ра. Эгре, ра. Заму, Виджо, заму. Нагда ты, гре, я. Але, саперები წამოიყვანე რა ძმურად. Это чуди сизмаривით მოსაგონარი გაგვიხდეს ეს ყველაფერი. ეგრეც იქნება, გიო. ისე მოვა ეგ დრო ვერც გავიგებთ რა. თუ გადავჭით. დათო! დაანებე ბიჭო მაგ ბომბებს თავი რა. Солоши დაღუპულები პირდაპირ 64-ში ხდები. არტელიანი და ეგრე ამბობენ. ჩვენი მტრების ხომ ბრძოლაში იღუპებიან. გამოდის იქ რა, ერთად უნდა ვიყოთ? თუ როგორ არის ეგ ამბობა? ეგ არავინ არის ისე.